Nate-ს აქვს 100 ბანანი და ის ყოველდღე 2 ბანანს ჭამს. არის თუ არა Nate-ის დარჩენილი ბანანების რაოდენობა გასული დღეების რაოდენობის პროპორციული. მოდი ამისთვის გავაკეთოთ ასეთი რამ. დაუხაზოთ პატარა ცხრილივით. პრინციპში ცხრილი. პირველ აკ, მოკლედ, იყოს გასული დღეების რაოდენობა. შემდეგ აქ იყოს დარჩენილი ბანანების რაოდენობა. ხოლო აქ იყოს შეფარდება. რატომ? იმიტომ რომ თუ პროპორციული არის დამოკიდებულება, მაშინ დარჩენილი ბანანების რაოდენობის შეფარდება გასული დღეების რაოდენობასთან ყოველთვის იქნება ერთი და იგივე. ესე იგი, უბრალოდ უნდა ვნახოთ მუდმივი რჩება თუ არა ეს შეფარდება. კარგი, თქვათ გავიდა 1 დღე. თქვათ გავიდა 1 დღე. 1 დღე თუ გავიდა 2 ბანანს შეჭამდა და 100-დან დარჩებოდა 98 ბანანი. კარგი, 98 გაყოფილი 1-ზე არის 98. კი ბატონო. შემდეგ მეორე დღე რომ გავა, ისე 2 ბანანს შეჭამს და დარჩება, ой, ეს რა? ხო, დარჩება 96. იმიტომ რომ წინაზე 96-18 დატოვა და შემდეგ კიდე 2 შეჭამა, ხო? ესე იგი 96 დარჩება. 96 რომ გავყოთ 2-ზე, მივიღებთ 48-ს. ესე იგი, უკვე ნახეთ, რომ ეს შეფარდება არ არის მუდმივი, იმიტომ რომ აქ გვაქვს 98, აქ გვაქვს 48. ესე იგი, შეიცვალა შეფარდება, არ არის მუდმივი, ამიტომ ეს დამოკიდებულება არაა პროპორციული. არაა პროპორციული. კარგი. აი ხოლმე რომ გქონოდა პირიქით, განადარჩენილი ბანანები, შეჭმული ბანანები, აი ეგ რომ ყოფილიყო შეჭმული ბანანების რაოდენობა, მაშინ გვექნებოდა აქ 98-ის ნაცვლად 2, მერე აქ 96-ის ნაცვლად 4, იმიტომ რომ პირველ დღეს შეჭამა 2, მომდენო დღეს კიდე 2 შეჭამა, ამიტომ სულ 4 გამოვიდა შეჭმული და ყოველ ჯერზე შეფარდება იქნებოდა რა? 2 გაყოფილი 1-ზე არის 2, 4 გაყოფილი 2-ზე არის 2 და ასე შემდეგ. ანუ შეფარდება დარჩებოდა 2-ის ტოლი, იმიტომ რომ პროპორციული არის გასული დღეების და შეჭმული ბანანების რაოდენობა. მაგრამ კითხვა არ არის ეგ, ასე რომ ეს დამოკიდებულება არაა პროპორციული.